თქვენ უყურებდით ჩვენს რეპორტერს კახეთიდან, სხვადასხვა ეპიზოდი ვნახეთ. თქვენი აზრით გაგვიზიარეთ რა შთაბეჭდილება გრჩებათ. ჩვენი რეპორტაჟები იყო და მე მგონი ძალიან ნიშანდობლივი იყო, რასაც ჩანდა მაგალითად დასაწყისში ჩვენ ხედავდით, რომ ერთი ვერაფერი ვერ დაასახლეს რა გააკეთა ქართულოს თემა. წამიგეთ, ხალხს გამიკვირდა ეს, ანუ თქვენ უფრო მეტი მეტითხოდით. მე ხალხს ვერ მომკითხავ, თქვენ იმედი ჟურნალისტი ხართ თუ ფორმულას ჟურნალისტი, იმიტომ რომ ვცდილობდი რაღაცნაირად მეკითხა, რომ აი მითხარით სასიკეთოდ რა შეიცვალა და ხო და ეს ხო იმას მიუთითებს, რომ წამიგეთ ამდენი ადამიანი ჩვენ ქვეყანაში სიზულვილით ცხოვრობს, ანუ იმიტომ კი არა რაღაც კარგი გააკეთე მართლა, რა ვიცი, ყოველდღიური ცხოვრება გაუნჯობეს და არამედ ვიღაც რა ნაცები გავანადგუროთ ამ იდეით ცხოვრობს და ну кай ერთი წელი შეიძლება იცხოვრო ამიდეი და ორი წელი და 12 წელი 12 წელი რო ცხოვრო ამიდეი ხო ხდებით რამდენი მდგომარეობა მაგრამ თუ მეორე ნაწილი კიდევ უფრო საინტერესოა იყო იმიტომ რომ როგორც კი უბრალოდ მინიმალური ფიზიკური დისკომფორტი იგრძნო ადამიანმა ვერ არ მოусმის ივანიშვილს ანუ სანდულში მათი ელემენტარული კეთილდღეობის საკითხი მაინც უფრო მაღლა დგას ვიდრე ის თელი პოლიტიკური ნარატივი რაც საქართველოს თემას აქვს და მე მგონი აი ეს ხალხი მიუხედავად ისა შეიძლება რაღაც ან ნეგატივი კონდეს ამ ადამიანთან პირიქით რა შეგვეცოდოს რომ ეს ხალხი რაც ხო გასაგებია რომ როცა დირექტორი გეუბნება წავიდეთ მიტინგზეო უარის თქმა სხვა დატვირთვა აქვს ერთია როცა შენ ეს ოპოზიციური პოლიტიკოსი პატიჟობს იმიტომ რომ გაგოლინის ძალაუფლება რა აქვს შენზე და მეორე შენ არ იცი ეს ვით დათავდება უარი რო უთხრა გაგიშვებს სამსახურიდან თუ არ გაგიშვებენ ხო ეს ადამიანები მართლა რომ გულწრფელად გახიზიანებულები არიან ქართულ ოცნებას ეს იმითაც ჩანდა რომ აი კამერით ვიღებდით გორტოვებდნენ ივანიშვილის სიტყვით გამოსვლის პერიოდში ტერიტორიაზე ანუ არანაირებულება ხო ამას არ აქვს ადამიანი დაიღალა და ხდება რომ ამას კიდე პედაგოგი მორიჯი რომ ნაცერს დაამთავრებს და ნუ აი ხდება რომ კი ნაცერს დაამთავრებს ამან კი მოიყვანა მიტინგზე მაგრამ უკვე დაიღალა და არა უნდა მის მოსმენა რა არა ინტერესებს და ამიტომ მე მგონი ეს ხალხი პირიქით ჩვენ ხარეს უნდა იყოს ოპოზიციის ხარეს უნდა იყოს უბრალოდ ამ ხალხს უნდა დავანახოთ რა მართლა ხელჩასაჭიდი ალტერნატივა რომ უბრალოდ აი ნუ რამდენი შეიძლება მას სიძულვილით იცხოვრა ხო აი ნუ აი აი ხო ჩვენ ხო აღიარებ რა თქმა არ გამოჯობეს და რო ეთქვა ვინმე რომ 5-ჯერ მეტი შემოსავალი მაქვს 12 წელს ხო შეიძლება მიაღწიოს ისე გამდიდრიო რომ რა ვიცი თელავში იმიტომ მაცხოვრები იმიტომ ჩამოვედიო რომ თბილისში ცხოვრობ მანქანა ვიყიდე ბინა ვიყიდე და კარგად ცხოვრობო ხო შეიძლება თქვა მადლიერების გამოჩამოვედიო აი ეს რო არ ხდება თუ ამ ადამიანს შევთავაზეთ მართლა აი გასაგებ ალტერნატივას დამაჯერებელ ალტერნატივას მე მგონი საერთოდ ასევე შეიძლება მიიყვანოს კოორდინატორ მარჩენელზე მაგრამ ის რა ბოლოს ჯამში ოპოზიცია შემოხაზოს როგორც მიიყვანა კოორდინატორმა მიტინგზე მაგრამ ბიზნესს არ მოუსმინა ხო ბევრი სხვა შეიძლება ავტობუსიდან და მიკროავტობუსიდან არც ჩამოსულა არ ვიცი კონტროლი როგორ ხდება მაგრამ მე ხედავდი რომ ადამიანებმა საერთოდ დასწრებაზე უარი თქოს როგორ ჩანს მხოლოდ ჩამოსვლით იქ რაღაც რთულია ხო ხო გასაგებია რთულია უთხრა უარი როცა ვიღაც ისეთი გთხოვს, რომელსაც შენზე გავლენა აქვს. მაგრამ მეორე მხრივ ვერ გაიძულებს ივანიშვილს მოუსმინო თუ არ გინდა. აუცილებლად მინდა შევაფასოთ ის ეპიზოდი, სადაც არასრულ წლოვნები მოიყვანეს სანამ ღონისძიება დაიწყებოდა პოლიტიკური ნაწილი კონცერტის დროს, აი დროშებით იქ ჩანდა კადრშიც, რა თქმა უნდა, კაბლარული იყო ეს კადრი, რადგან უმეტესობა იყო არასრულ წლოვანი. დაახლოებით 150 ადამიანი ჩანდა დროშებით, აი რაღაც მასიური მსვლელობის შესაქმნელად, ამ ეფექტის შესაქმნელად და როცა უბრალოდ გავიხედე, იყვნენ არასრულ წლოვნები, სკოლის მოსწავლეები, რომლებიც არ ვიცი რატომ იყვნენ იქ. გითხრა ერთ-ერთმა, რომ შობლებს გამოვეყარეო. ნა მე არ ვიცი, მაგრამ ეს ძველი ესეთი კომუნისტური ტრადიცია ბავშვებსაც რო ლიდერი უყვარს, ხო იცით, ამიტომ ბავშვებიც რო ავტონომიულები არიან პოლიტიკური რაღაც ხო ჩემი ახმით ეს უფრო იძულებას გავდა რაღაცა ფორმით, არ ვიცი, ბავშვებს აა გასაგები ხარ ბავშვ მარხვა გამოიპარება ქართულოს ნების მიტინგზე ეს ფორტუნულად რა ტიპის რა იყო მიზეზი ეს არ ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, როცა ასე უბრალოდ ბავშვები დადიან და შევას ორგანიზებულად პოლიტიკური პარტიის მიტინგზე ყოველთვის უცნაურად გამოიყურება შობელთან თუ ხარ ბავშვ მოდის არის შობლის საქმეა და მე სამყავს ხოლმე ბავშვი მიტინგზე მაგალითად მაგრამ აი ასე დაავადების ეფექტის შესაქმნელად ბავშვების გამოყენება რაღაცნაირად არ არის მგონი პოლიტიკა ატო შტაბილებას რომ გამარჯვებული პოლიტიკური პარტია ეს არის ნაუდიება თქვენ საუბრობთ რომ აი რაღაც სიზულვილის და ნერვის გზავნილები აქვს ივანიშვილს ამ დრომდე და აი კახეთშიც იგივე იყო სხვა შეიძლება ეგეც შეცდომით დანერგა შაჰაბასო და სიზულვილსაც კი სწორად ვერ ნერგავენ და რატომ არ გესმის საარჩევნო დაპირება
ნაკრები ამ დრომდე, თუნდაც იქ კახეთში იყო და ბევრი რაღაც შეეძლო, მათ შორის ზვინის თემატიკაზე ეთქვა, რა გეგმები აქვს, როგორ აპირებს ამ ყველაფრის მოგვარებას. სუბსიდირებაზე იკითხა წინასწარმარმა გიორგი ბოტკოველმა, რომ მათი დაპირება არის ეს და თქვენ რატომ არ უწოთ ეს იდეა ძალიან მოკლედ გითხარით. ჩვენ ბევრად მეც ფუსპინდებით ამ არჩევანს, ვიდრე ნაციონალურობა ქართულიოს თემა ჯამში. ნუ კაცოს მე დედას არ პირდება მათალი ხარ თამაში. იმიტომ რომ მე მგონი საერთოდ არასწორია რომ ვიღაცა სუბსიდიროთ. ეს ხო ბიუჯეტში ფული ხარ და ხوار واردება, ეს არის სხვა ადამიანების წარმოული ფული. ან თქვენ უნდა წაგართვათ რომ ჩემ მეზობელს თქვა დაвихმაროთ. რატომ? ანუ ეს ხო უნდა ახსნილი იყოს. აი მესმის რომ გიორგი განისტის კახელებზე, იმიტომ რომ იქ რაღაც ცხოვრობს და იქ რაღაც ხალხს ისნობს და შემდეგ რა. მეგრელებს უნდა წავართვათ ფული რომ კახელებს მისცეთ. მე კახელებს წავართვათ ფული რომ მეგრელებს მისცეთ, თუმცა თხილის მოსავალი ექნებათ. მე თქვა ახალგაზრდებს წავართვათ პენსიონერებს მისცეთ. პენსიონერებს წავართვათ და ვიცი ბანკირებს მისცეთ. ეს ხო აი უბრალოდ არ არის ლოგიკა მასში არის. ძალა ხომ ერთობაშია. ხო მაგრამ საბუჯეში გამოსა ყველა ერთმანეთს ვართმევთ და არ ლიდდებით და ჩვენი ზოგადად ხედვა არის ის რომ აი თავრობას რამე ვალდებულება აქვს და ეცოს მოსახლეობა მხოლოდ უკიდურესი სიღარიბისგან. აი უკიდურესი სიღარიბისგან თუ დაცულია მერე უკვე არანაირი დახმარება სუბსიდია არ არის საჭირო და რასთავაზობთ სუბსიდირების ნაცვლად? აი რასთავაზობთ? ჩვენ თავაზობთ რომ აი ბიუჯეტი თუ პრიორიტეტ 99 მილიარდი იქნება შემდეგ და მალე შემოვიდეს სად გვეცოდინება. აი იმის გადადოთ აუცილებელი ხარჯები, პოლიცია, ჯარი, საგარეო ურთიერთობები, რაც აი ну რისთვისაც სავალდებულოდ ხარჯებია დაახლოებით 14 მილიარდი დანარჩენი ფული პენსიების ასაკობრივი პენსია კი არ გავცეთ და რაღაც სუბსიდიები არა მე უბრალოდ თანაბრად დავერგოთ მოსახლეობას იმენდენი გამოდის 500 ლარი თვეში ერთ ადამიანს აი იმენ ფულს ჭამს ბიუროკრატია იმენ ფულს ჭამს ეს არაეფექტიანი სახელმწიფო პროგრამები რომ აი პენსიაზე უფრო მაღალი თანხა გამოდის რატო ვასუსტებთ ჯარს და პოლიციას არა კი არ ვასუსტებთ იმათ უტოვებთ იმ ხარჯს რომ პირიქით ნორმალური ხარჯი ქონდეს ამ 95-14 მილიარდს ამ ხელს არ შევახებ და დანარჩენ 21 მაგალითად აგროსესხები იქნება ასაკობრივი პენსია ჯანდაცვის ხარჯები განათლების ხარჯები ადამიანს უთხრათ რომ აჰა ბავში იქნება თუ მოხუცი იქნება ქალი თუ კაცი ღარიბი დიდარი ყველას უკვე 500 თვეში ამის რესურსი არის ბიუჯეტში. და ახლა რა გამოვიდა, რომ აი მაგალითად სკოლაში თუ მიდის და მშობელი თვითონ იყვის ფულს არა ბიუჯეტი. ერთის ახლა ერთის მოსალე ბიუჯეტდება 2000 ლარზე ცოტა მეტი. ასე გამოდის, რომ წელიწადში. ასე გამოდის, რომ ერთ ბავშვზე 6000 გადაიქნება გადახდილი წელიწადში. ანუ სკოლის საფასურად გადაიხდის ჯანდაცვის ღირებულებას და კიდე ფული დარჩება მშობელს. ეს უფრო მეტია ვიდრე სტუდენტის გრანტი 2250, ხო? და საბოლოო ჯამში უფრო მეტია ვიდრე პენსია. როდ აი რომ წამოიგეს რამდენი ფული უბრალოდ იფლანგება სხვადასხვა ეფექტიან პროგრამებზე რამდენი ფული იფლანგება ბიუროკრატიას შემდეგ აი ეს რა უბრალოდ ამ ყველაფერზე უარი ვთქვათ და მარტივი სქემა ვიყოთ ეს ფული შემოვიდა ბიუჯეტში ერთი ადამიანი განაწილებს და ყველას ერისხება ფული მდიდარი ადამიანის ეს ხა გადასახადების შემცირება თავისი ბუნებით ეს არის სუბსიდია მღარიბებისთვის უბრალოდ გარანტიაა რომ რაც არ უნდა მოხდეს აი ხა მღარიბებს ეშინიათ ვინც სოციალურ დახმარებაზე ის არ ტელევიზორზე რო რაღაცა მაჩუქოს ამოვარდება პროგრამიდან ეს ხო არა ნორმალური ამ ადამიანის სპეციალურ სიგარებაში. სპეციალურ ტოვებს სიგარებაში სხვადასხვა პროგრამის სოფელში, იმისათვის რომ ადამიანმა, თქვა გარისკოს და ქალაქში გადავიდეს და იქ იპოვოს სამსახური თუ სოფელში არ გამოსდეს. ჩვენ მეუბნებით რომ ამ ფულს ყოველდღე მიიღებ, არ დაკარგავ და თუ იმუშავებ, მაშინ გექნება შანსი გამოხვიდეს სიგარებიდან. ეხლა მაინც ეს 100,000 ადამიანი სიგარებში დატოვებული გვაქვს და იქნებ ვერ გამოდია. აი ამას თავაზობთ რომ უბრალოდ პრინციპულად სხვანაირად შეხედოთ ისტორიას და დავინახოთ რომ ეს ფული რომელიც ბიუჯეტშია, მაინც ჩვენი ფულია, ჩვენ წაგვართო ეს და მოიეთ ვიპოვოთ ამის ფული ყველაზე ეფექტიანი და მრავალ გამართებული გზა. კი არ ვიპოვოთ ვიღაც ყველაზე საცოდავი და მოდი იმას დავეხმაროთ, მაგრამ მე ამ ყველაზე საცოდავის დახმარების საბაბად შემდეგ ფული მიდის უცხო ხალხთან. ხო, საინტერესო ხედვაა. ნამდვილად ჩვენი ფორმატი არ ითვალისწინებს იმას, რომ ახლა დეტალებში შევიდეთ. ძალიან ბევრი კითხვა გამიჩნდა, მაგრამ სამწუხაროდ ამის ძრო არ გვაქვს. მაგრამ არჩევნებამდე მიმიმედია ძრო გვექნება. გიგმართ ასევე თუ თქვენ თანახმა იქნებით და სხვა პოლიტიკური ძალებიც აი რაღაცნაირად თქვენს საარჩევნო პროგრამებზე უფრო მეტი ძრო დავხარჯოთ. ეთერში, იმიტომ რომ მაყურებელს უბრალოდ ასეთი დეტალები აინტერესებს ჩემი აზრით. სხვა შორის ხო, აი ხვალ უნდა ყოფილიყო ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან 18 წელი გავიდა და პრეზენტაცია და აი ველოდი რომ ხვალ მაინც რაღაც ასეთ კონკრეტულ იდეებს საკუთარ იდეებს გაგვიზიარებდნენ, მაგრამ გადაიდო კობახიზის ჯანმრთელობის გამო. თქვენ ხომ არ ეთანხმებით აი საზოგადოების ნაწილის იმ აღქმას, რომ ის შეიძლება ამ ჯანმრთელობის მდგომარეობის საბაბით საერთოდ გათავისუფლდეს თანამდებობიდან? არ ვიცი. ამ ინფორმაციას ხომ არა, არაფერი არ ვიცი და ხო ყველაფერი შეიძლება ხდებოდეს, შეიძლება მართლა ავადარეს ადამიანი და შეიძლება მართლა საბაბია რაღაც ხო ამიზეზია, არ ვიცი, მაგრამ მე თავი ხომ არ წაიქცია. ვერ გეტყვით, მე არ შევა სპეკულაციაში, რაც არ ვიცი. ალბათ არც ისე დიდხანს მოგვიწეს ლოდი მაგრამ უბრალოდ ეს რაღაცას დავამატებ რომ აი რაც არ უნდა დაპირდეს ქართულოსნებას ჩვენ იმაზე მე სპირდებით იმიტომ რომ ეს იყო სიღარიბეზე და გამდიდრებას ეს სიღარიბე ახლა სიღარიბე ერთია და მე როგორ გამდიდრეთ აი
ქვეყნის საკუთრებაში, სახელმწიფო საკუთრებაში, რაც არის იმას უგინა დაუბრუნოთ ხალხს. მიწები, ტყეები, მდინარეები, ტბები, სახელმწიფო კომპანიები, შენობები, რაც არის 80% ამ ქვეყნის სახელმწიფო საკუთრებაში. და გვინდა თანაბრად და უსასყიდლოდ დაუბრიკოთ ხალხს. არ ვიცი რა, ვინ შეიძლება დაკვირდეს ამაზე მეტი? უბრალოდ აი ეს ზედაპირზეა და მე ის მიკვლის. აი ქორება მარტივია ასე ბატონო ალექსანდრე, უფასო ფულს პირდებოდა ბიძინა იმ. ახო და ეს სახელმწიფო საკუთრება, აგი ტყეები ნახეთ რამდენია და არ გამოიყენება, რა ვიცი და ვისა მეგობრებს და ღარიბაშვილის ნების მეგობრებს ურიგებენ, ხო? ზრები ქართულოცნებაში თქვენი მოლოდინი არის, რომ რაღაც საკადრო ცვლილებები იქნება, მათ შორის თუნდაც უკვე არსებული სანქციების და კიდე უფრო ძლიერი სანქციების მოლოდინში. აა, კი, ნამდვილად რაღაც ამ თუნდაც განათლების მინისტრის გადადგომა მეგონი ძალიან უცნაური. მე არ ვიცი რა მიზეზი ხო არ ვიცით რა მოხდა იმ პერიოდში. თქვენი ახლა. აა, ნამდვილად, ну, ჩემს რადგან აუხსნელი იყო ეს ამბავი და ამიტომ რაღაც ბუნებრივი რაღაც პრობლემა არის, გუნდში პრობლემა თუ არის, მინისტრი ასე ერთ თვით ადარჩნებოდა, არ გადადგება. აი ხა გასაგებია შეიძლება სახში ენარჩუნდეს მადლობები ერთმანეთს უხადეს და ასე შემდეგ, მაგრამ ხო პრობლემა ნამდვილია. ხო, ან მართლა რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა უფრო დამაჯერებელი იქნებოდა. აა, ну, თუნდაც და მეტიც გიორგი ამალახვის ხა კარგად ვიცი, პარლამენტში იყო და ვიცი რომ გეგმები ქონდა ზოგადად დიდი რეფორმების და ასე შემდეგ. განათლების სისტემაში. კი, და მეტი თვითონ ქართული ოცნებაც ამბობდა რომ გლობალურ რაღაც რეფორმას აპირებენ წინა საარჩევნოდ განათლებაში და გასაგებია რომ ეთყობა რაღაც არ გამოვიდა. და სანქციები იქნება ეს უბრალოდ ზოგადად არჩევნების მოახლოება, იმიტომ რომ მე რაღაცნაირად თვითონაც არ ეთყობათ რომ ის რაღაც არც საკონსტიტუციო უნულესობა ზოგადად რომ იგებდნენ რომ სულ სხვა განწყობით იმოძრავებდნენ. მე მგონი ეს სათქმელად წეს გას ის ახლა რამდენად ახლა შეტულია სკუნდი არ ვიცი, მაგრამ იმედია რომ რაღაც პრობლემა გაჩნდება, იმიტომ რომ ზოგადად კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქართულოსნებმა ვერ დააგროვოს იმდენი ხმა, რომ ერთპატიოდ მართოს ქვეყანა და მეკუნი საკმაოდ ახლოს ვართ ამ მიზნად.